როდესაც გადაუდებელი დახმარება გვჭირდება, მყისიერად გვახსენდება ნომერი 112. ეს ნომერი ვიცით ყველა, მათ შორის მოზარდებაც და სწორედ მოზარდებისთვის ამ ნომრის ცნობადობის ამაღლების მიზნით 2013 წლიდან ისინი სტუმრობენ მათ არაჩვეულებრივ ოფისს. ერთ-ერთ ასეთ სტუმრობას ჩვენი გადამღები ჯგუფი დაესწრო. მოდი ვნახოთ რა აქტივობა აქვთ მათ, შემდეგ კი გავაგრძელოთ საუბარი. ბავშვებო, თქვენ ხართ დღეს 112-ში, იცით რომ ეს არის გადაუდებელი დახმარების ნომერი, ხო? ხო, ყველა მიცით. მაგრამ უფრო დეტალურად, თუ რა დროს უნდა დავრეკოთ, როგორ უნდა დავრეკოთ და როგორ უნდა ვითანამშრომლოთ ოპერატორთან, აი რომ შევალთ, მაშინ გავიგებ. თავად სტუმრები აქ პირველად არიან, მაგრამ მასპინძლები ინტერესით სავსე მოზარდებს ყოველკვირეულად 2013 წლის შემდეგ ხვდებიან. აქ მოსულ ბავშვებს იმ გარემოში მოხვედრის საშუალებას აძლევენ, სადაც 112-ის ოპერატორები დღის განმავლობაში ქვეყნის სხვადასხვა კუთხიდან ყველაზე მნიშვნელოვან შეტყობინებებს იღებენ. სამუშაო პროცესზე დაკვირვებისა და პირველი შთაბეჭდილებების მიღების შემდეგ მოსწავლეებს აქ გადაუდებელი დახმარების ნომრის შესახებ უყვებიან და უხსნიან, თუ როდის შეიძლება მათთან დაკავშირება. ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებმა იცოდნენ რა არის 112 და რა შემთხვევების დროს უნდა დაგვიკავშირონ. სწორედ ამიტომ ჩვენ ყოველკვირეულად მასპინძლობთ სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებს და მათ ვაცნობთ პრეზენტაციის სახით რა არის 112, როდის უნდა დარეკონ და როგორ უნდა ითანამშრომლონ ოპერატორთან. როგორც ამბობენ, ხშირად სრულშეტყობინებების ინიციატორები სწორედ ბავშვები არიან. მოზარდებში გადაუდებელი დახმარების ნომრის ცნობადობის გაზრდის შემდეგ კი მათი დამოკიდებულება იცვლება. კარგი, ესე იგი, როდის რო გათასწამჭი კიდევ ერთხელ ზეგენერო პოლიცია სასწრაფო სამხედრო სამშველო ან თუნდაც ეს სამივე სამსახური. აქამდე ყოველწლიურად 2000 ბავშვისთვის ხდებოდა ცნობილი, როგორ მუშაობს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი. დღეს კი ეს ცოდნა 30-მა მოზარდმა მიიღო. რაიცი ასლანაძე. ის რომ ყველაზე კარგი დახმარება და ყოველთვის შეიძლება დარეკო, როცა გადაუდებელი დახმარება გჭირდება და მაგალითად არის ხანძარი. გიომეთეს გავიგერო, ბავშვებსაც შეუძლიათ რომ დარეკონ 112 დამოუკიდებლად. არის სასწრაფოს დახმარება, სახანძრო და პოლიცია და შეიძლება სამივე მოვიდეს, იმიტომ რომ ხანძარიც იყო სამე დაშავება და მე ქურდი იყოს იმ სახლშიდან. უნდა უთხრა ზუსტი მისამართიან, თუ ეგ არიცი ახლომახლო ტერიტორიაზე რაც მდებარეობს ის. მე გავიგე რომ 112-ში ყველა დარეკვა არ შეიძლება. თორემ შენი ყველა დარეკილის გამო შეიძლება სხვას მოაკლდეს ის დრო. ნებისმიერი ტელეფონით შეიძლება 112-ზე დარეკო, თუნდაც თან ხარ ხომის ტელეფონზე. ჩვენთვის ის ადამიანები არიან ძალიან მნიშვნელოვანები, იმიტომ რომ ჩვენ რაც არ შეგვიძლია რომ გავაკეთო, იმით ის გვახმარებიან. ამიტომ ზრუნველობით გამოდიან. ნოვას საქმეს აკეთებს 112, მხოლოდ იმიტომ რომ მოზარდებმა უკვე იციან გასაჭირის ჯამს სად დარეკონ. გარდა ამისა, 2016 წლიდან მათ არაჩვეულებრივი პროექტი აქვთ, პროექტი 112-ის გმირი. წლის განმავლობაში ჯამდება ყველა ის ზარი, რომლის ავტორი თავისთავად პატარა ბავშვია, შემდეგ იქიდან ირჩევა საუკეთესო და ჯილდოვდებიან. 200-ი გმირი არის დღეს ჩვენი სტუმარი დავით ალახაძე, რომელიც სპეციალურად იმედის დღისთვის ბორჯომიდან ჩამოვიდა და ნინი მირუაშვილი, ასევე ჩვენი სტუმარია სალომე გელუტაშვილი 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი. სალომე, თუ არ გიწყენ, ბავშვებო, არც თქვენ, მოდი ჯერ მოусმინოთ იმ აუდიო მასალას, თუ როგორ დაეხმართ თქვენ ოჯახის წევრებს და შემდეგ ვისაუბროთ. დიახ, რა თქმა უნდა, მისამართი ბძანეთ სათხარ. რუსთაველი სამში ბორდო. შესახვეულია. თუ გინდათ ისიგი, ანუ გარე დაგხვდება. კერძო ბინა თუ კორპუსი? რა აწუხებს ამ წნევის გარდა, გულიცხომ არ აწუხებს? ბებო, წნევის გარდა გულიცხო არ გაწუხებს. აჩქარებულია. აჩქარებს, კარგით, მიღებულია.
ერთი ორი გისმენთ. გამარჯობა, თისა, ბებია ჩემი ცუდათათი. სად, რომელი რაიონია? ცინცადის პირველი შესახვევი. კერძო სახლია? დიახ, კერძო სახლია. რამდენი წლის არის ბებო? 76 წლის. საჩივილი აქ რა აწუხებს, ხო არ უთქვამს? თვითონ მითხრა, რომ გული მაქვს ცუდათო და გამომძახეო, გულისრევი შეგრძნება მოგცო და თაბლები ხვევაო. მიღებულია მისამართი, დაელოდეთ მოვა სასწრაფოდ. კარგი, მადლობთ. არა. Ну, გავგიშტებ თქვენ მოზარდები ახალ ნამდვილად თქვენ ხართ ჩამოყალიბებული ახალგაზრდები, რომლებიც ზუსტად იცით სად, როდის, რატომ უნდა დარეკოთ. მოდი, გოგოთი დავიწყოთ, შეიძლება ნინი, შენი თავის მოსმენისას ცოტა შეგრცხვა, მე მგონი. რა იყო, რა ემოცია იყო ეს? ხო. არის, მაგრამ ой, сашели хма, аксулац ара. Тут ам хмам გადაარჩინა ბებია. კი. რა შეგძლებები იყო აი ახლაც რომ უსმენ ამბავს რომ იხსენებ ხო ალბათ რა თქმა უნდა შეგეშინდა იმ მომენტში ხო ასეა. თუმცა რა ხდებოდა მოდი დავიწყოთ ბებო გახთა ავად როგორც მივხვდი გახთა ცუდად. სახში ვიყავით მარტო მე და ჩემი ბებია და ჩემი დაც. აჰა. ჩემადან დაიბნა. პატარა უფრო შენზე თუ დიდი და რამდენი ხარ საერთოდ? მე 11 წლის ვარ. დედა. კოჩახ. თელი 11 წლის. მე და მივხვდი უნდა ამერიკა 11-ში, რომელზეც უნდა გამოიძახო, როდესაც არის ადამიანი ცუდად, არა მარტო მაშინ, როდესაც გჭირდება სახანძრო, პოლიცია და არა ხუმრობისთვის, იმიტომ ჩარიმები არის. და დავრეკე მე 11-ში, ვუთხე ყველაფერს სწორად, მისამართი ყველაფერი და მოვიდნენ და გადაამისჩენს ბებია. თუმცა შენ გადაარჩინე მგონი ბებო და თავისთავად 1-1 ორმა, რომელიც მყისიერად რეაგირებს. ბრავო ნინი. დადგა ბორჯომიდან ჩამოსული სტუმრის ჯერიც. აბა, დაიწყე დავით. ამ შემთხვევაში როგორ ის ხარ პირველი? ვაი, მე 11 წლის გმირები. ბრავო. რა მოხდა სახლში? მარტო იყავი, რატომ მოგიწია შენ დარეკვა? იმიტომ რომ პირველი რიგში მე და ჩემი ძმა ვყავთ სახლში და ბებოს ისედაც ხშირად ჰქონდა თავის ტკივილები და მე თავუეხეოდა და დაურეკე სასტრაფოს რომ მოსულიყო. და ყველაფერი იქ რაც საჭირო იყო ყოველგვარ კივი. და საიდან იცით რომ 112-ში უნდა დარეკოთ ასეთ დროს? დედამ გვასწავლა ადრე პატარები რომ ვიყავით რომ აი თქვა ვინმე ცუდად რო გახდით ან დაირეკეთო, ჩემი ნომერი თუ არ გახსოვთო, 112-ში დარეკეთო და გიშველია. პატარები რომ ვიყავით რაც თავარია. ნინი, თქვენ ვინ გასწავლათ 112? მე მშობლებმა მასწავლეს თავდაპირველად და შემდეგ სკოლაშიც მესაუბრებდნენ 112-ის შესახებ, რომ ხუმრობით დარეკვა შეიძლება და ჯარემები იყო და აი გამგონი ბავშვები აღმოჩნდეთ თქვენ და ესე იგი დაუჯერეთ აი ამ ასე ვთქვათ ინფორმაციას, რომელსაც ზოგ შემთხვევაში დედა გეუბნებოდა, ზოგ შემთხვევაში სკოლაში გასწავლდნენ. ჩვენი სტუმარია ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სალომე გელუტაშვილი, რომელიც 112 საზოგადოების ურთიერთობის მენეჯერი გახლავთ. მე როგორც მოვიკითხე ახლა ინფორმაცია, ყოველწლიურად არამიზნობრივი ზარები ცირდება საბედნიეროდ, რაც ნიშნავს იმას, რომ ცნობიერება ნელ-ნელად მატულობს და ბავშვებიც და ადამიანებიც, რა თქმა უნდა, უფრო მეტად ინფორმირებულები არიან იმის შესახებ, რომ არ შეიძლება ასე ვთქვათ არამიზნობრივი ცრუ ზარების განხორციელება. თუმცა, ხშირ შემთხვევაში ამ ზარების ავტორები არიან ბავშვები. ხომ ასე, აი რას აკეთებს თქვენი სამსახური იმისთვის, რომ მათში გასაგებია რომ ამ ორმა არაჩვეულებრივმა ჩვენმა სტუმარმა თავი ამოცანეს გადასარევად გაართო, მაგრამ ალბათ ეს არ არის საკმარისი ხო იმისთვის, რომ ბავშვებმა იცოდნენ ზუსტად როდის უნდა დალეკონ თქვენთან. კი, ნამდვილად მართალი ხარ, ეკა. პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენი და დავითი ნამდვილად საამაყობ ბავშვები არიან და 112-ის გმირები სწორედ ამიტომ გახდნენ. ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ შეხვედრებს სკოლის მოსწავლეებთან. უკვე მეხუთე წელია თბილისში, მაგრამ ჩვენ გასულ წელს შიდა ქართლის და კახეთის რამდენიმე ქალაქსაც ვესტუმრეთ, სადაც ადგილზე გავაცანით ბავშვებს სკოლაში 112-ის შესახებ ინფორმაცია, თუ რა დროს უნდა დარეკონ, როგორ უნდა დარეკონ, როგორ უნდა ითანამშრომლონ და რა სანქციები არსებობს არამიზნობრივი ზარის განხორციელების შემთხვევაში და უკვე იციან, კი ბატონო. და გარდა ამისა, როგორც სიუჟეტიდანაც ნახეთ, ჩვენ კვირაში რამდენიმე დღე ვმასპინძლობთ სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებს ჩვენს ცენტრში. გასულ წელს მაგალითად 2000-მდე მოსწავლეს ვმასპინძლეთ და წელსაც განვახლეთ ეს პროექტი და ველოდებით ყველა მსურველს შეუძლიათ მოგვწერონ ჩვენს Facebook-ის გვერდზე და ფიქსირონ სურვილი, რომ მოვიდნენ ჩვენთან, ჩვენმა დაუკავშირდებით და შეხვედრას დაგეგმავთ. ჩვენთან მოსული ბავშვები ძალიან საინტერესოა ეს პროექტი, იმით რომ როდესაც ჩვენთან მოდიან და ადგილზე ნახულობენ ოპერატორების მუშაობას,
აკვირდებიან როგორ იღებენ ოპერატორები ზარებს, როგორი გარემოა, მაგრამ სულიად გაოცებული წარმოდგენით თქვენი ოფისიდან გარემო ხართია. და როდესაც ამას ადგილზე ბავშვები ნახულობენ, ისეთი შთამბეჭდავია და ისეთი ემოციებით მიდიან, რომ დარწმუნებულები ვართ, რომ იქიდან არც ერთი ბავშვი არამიზნობრივად აღარ დარეკავს, სრულ გამოძახებას არ განახორციელებს ცენტრში და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი. გარდა ამისა, როგორც უკვე ვთქვი, რეგიონებშიც გავდივართ ხოლმე წელს სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად, ასევე აბსოლუტურად ყველა სკოლის მოსწავლეს მერხზე დახვდა 112 სანიშნეები, სადაც არის დეტალურად ინფორმაცია, რა დროს უნდა დარეკონ და რა სანქციები არსებობს. თავარი არის სანქციები, იმიტომ რომ ეს არის ალბათ შემაფერხებელი ერთ-ერთი დეტალი, ხო? კი, კი, რო გამოძახების შემთხვევაში რა სანქციები არსებობს. ეს არის ჯარიმა 100 ლარიდან 2500 ლარამდე და საბედნიეროდ ხდება ისე, რომ ეს ალბათ განმეორებით დიახ, სხვადასხვა დეტალია. ეცოდით რომ ასლას გადაიხდით ან 2500, თუ თქვენ უბრალოდ იცოდით რომ დაჯარიმდებით. შობებთან წიგნშიც ეწერა. აი, ნამდვილი წერაფი. არასწორების შემთხვევაში მშობლები გადაიხდნენ ამ ჯარიმას, დიახ. და საბედნიეროდ თქვენ სტატისტიკაც ახსენეთ ეკა და შარშანდელი სტატისტიკური მონაცემებით 5% არის შემცირებული არამიზნობრივი ზარები და ეს სხვადასხვა პროექტის დამსახურება, რომელსაც ყოველწლიურად ვახორციელებთ, სხვადასხვა ასაკის სეგმენტთან გვაქვს შეხვედრები, პირისპირ კომუნიკაცია და საბედნიეროდ მცირდება. დარწმუნებულები ვართ 2020 წელს კიდევ უფრო შემცირებული იქნება და ამის იმედი. ანუ 5%-ზე მეტი იქნება კლება, მე ახლა მინდა ისევ ჩემ გვირებს დაუბრუნდე, რომელსაც არჩეულებრივი მედალი აქვთ. ეს არის გმირობის ტოლფასისთვის მოპოვებული 112-ის მედალი, ხომ ბავშვებო? დი. ახლა მაყურებელი ხედავს. აბა რა აწერია, მოდი მან თქვით. 112-ის გმირი, ასე მარტივად და პირდაპირ. მე იმედი მაქვს, რომ ახლა თქვენ ხართ ძალიან ბევრი ბავშვებისთვის мотиваცია, რომ ასევე ყველა არ დარეკონ და გაჭირობის შემთხვევაში დარეკონ. რაო კლასელებმა, როდესაც მედლით გამოცხადდით სკოლაში მეორე დღეს, ან თუნდაც გაიგეს, რომ დაჯილდოვდით. ჩემთან არც ისეთი რეაქცია არ მქონია. რა საყვარელიანი იმი. ჩემთან? ჩემთან მე გვიან გაიგეს და ყველა მეკითხებოდა როგორ დარეკე, ან რაკენი და როგორ დაგაჯილდო. და ინტერესი. მასე ჩემთანაც მეკითხებოდა რაკენიო ასეთი. ასეთი რაკენი რომ მახლა ჯილდო გადმოგცესო? მე მგონია რომ ესენი აგძელებენ ამ საგანმანათლებლო პროექტს თავისით უკვე. როგორც ჩანს არიან ყველაზე კარგი გამორჩელებლები ინფორმაციის და შობლებსაც გადა სამინ ინფორმაციას ხშეთ შობლებზე კარგად იციან, როგორ უნდა ითანამშრომლონ ოპერატორთან, სწორედ ამის მაგალითია ნინის და დავითიც. ესეთი ჩვენ 16-მდე გმირი ყავს, უკვე და 30 მოსწავლეს გადავეცით მადლობის სიგელები ამ 4 წლის განმავლობაში და თითოეული ბავშვი არის საამაყო, იმიტომ რომ ზუსტად იცოდნენ რა დროს უნდა დაერეკათ, როგორ უნდა დაერეკათ და რა თავარია როგორ უნდა ეთანამშრომლოთ ოპერატორთან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ნინის და დავითს, დიდი მადლობა განსაკუთრებით დავითს, რომ ბორჯომიდან ჩამოვიდა ჩვენთვის წარმატებას გისურვებთ. მოკლედ ჩვენი სტუმრები იყვნენ ნინი მირვაშვილი და დავით ტალახაძე, რომლებმაც ბებიები გადაარჩინეს და რეკეს 112-ში. წარმატებას გისურვებთ.